მოწოდებული მეამბოხე მოსამართლეები. Ამ ეპითეტით საქართველოს უახლეს ისტორიაში სამ მოსამართლეს მოიხსენიებენ. Მათ შორის არის ნინო გვენეტაძე. ის კოლეგებთან ერთად თავის დროზე ახლად დანიშნულ კოტე კუბლაშვილს დაუპირისპირდა იმ მოტივით, რომ მას და იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარეს ვალერი ცერცვაძეს მოსამართლეებზე ზეწოლა შეადანაშაულებდა. მას ამბოხი მოსამართლის მანტიად დაუჯდა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატის პროფესიული ბიოგრაფიის ყველაზე ხმაურიან ეპიზოდს დიანა ტრაპაიძემ გადახედა. Ამ შეიძლება უკვე მოხდეს, რომ ეს მანტია ვეღარ ჩაიცვა. ფაქტურად 100-ია, იმიტომ რომ პროცესს ვერ ჩავატარებთ. ზუსტად 10 წლის წინ მოსამართლის მანტია მისთვის პროფესიულის ნაცვლად სიმბოლური ატრიბუტი გახდა. მანტიას ვიმშვიდობები, მაგრამ ჩემი საკუთრებაა, შემიძლია სამახსოვროდ წავიღო შინ. მოსამართლეების წინააღმდეგ ბრალმდებელ მხარეს დეპუტატები ნიკა გვარამია და ნინო კალანდაძე წარმოადგენდნენ. ამბობდნენ, რომ პროცესი სამართლებრივი იყო და არა პოლიტიკური. მათ არგუმენტებთან შეუსაბამო იყო მაშინდელი მართველი გუნდის კიდევ ერთი წევრის კომენტარი. ჩვენ გვაქვს კამპანია სამართლის ხელისუფლების წმენდის იმ მოსამართლეებისგან, ვინც წლების განმავლობაში უგულებელყოფდა კანონს. ნამდვილად არ მგონია, რომ ეს პროცესი იყო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სარჩულით წარმოებული. მეამბოხის სტატუსი ხმაურიანი განცხადებებით მოიპოვეს. მოქმედი მოსამართლეები სასამართლოს ხელმძღვანელობას ზეწოლაში ადანაშაულებდნენ. კონსტანტინე კუბლაშვილის სასამართლო ხელისუფლებაში მოსვლის დღიდანვე პროკურატურის გააქტიურებას ზეწოლის ფაქტებთან დაკავშირებით ეს აშკარა არის. მოსვლის პირველი დღებიდანვე თითქმის დაიწყო მისი დაინტერესება კონკრეტული საქმეებით და ჩარევის მცდელობები. ჩვენ სამი, რომელიც დღეს ხომღრავ ლაპარაკობთ, სამი მოსამართლე, ეს ცდელობები გამოდგა აბსოლუტურად უშედეგო. ფაქტიურად ისინი იყვნენ ხელშეუხებლები. აი ამ სტატუსით სარგებლობდნენ, ანუ კანონის მაღლა იდგნენ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები. ეხლა სიტუაცია შეიცვალა, იმიტომ რომ კანონი მოქმედებს ყველას მიმართ. მოსამართლების ნაწილი სასამართლოდან ხმაურით და სადისციპლინო კომისიის გადაწყვეტილებით წავიდა. მეორე ნაწილი კი უხმაუროდ და გარანტირებული შემოსავლის სანაცვლოდ. სააკაშვილის ბრძანებით, ვინც 2005 წელს დატოვებდა თანამდებობას, ხელფასის ოდენობის პენსიას შეინარჩუნებდა. ოპოზიციონერი დეპუტატები მეამბოხე მოსამართლეებისა და პენსიაზე გაცვლილი მანტიის თემით დაინტერესდნენ. მათზე ხორციელდება ზეწოლა. ეს არის პრაქტიკა ამ ქვეყანაში და ამ პრაქტიკის პირობებში მე არ ვიცი, რას უნდა დაუცადოთ, რომ მოსამართლეები მოვიდნენ და პარლამენტის კიბეებზე კოლექტიური ხარაკირი გაიკეთონ, თუ რა უნდა მოხდეს კიდე. უმრავლესობა მოსამართლეების მოსმენა საჭიროდ არ მიიჩნია. 2005 წლის 26 დეკემბერს გამთენიისას დისციპლინარულმა კოლეგიამ ნინო გვენეტაძეს და სხვებს განაჩენი გამოუტანა. მეამბოხე მოსამართლეები დამარცხდნენ. თუ მოახერხებენ ჩვენს მიმართ ანგარიშწორებას, ასე იოლად და ეს არ იქნება პრობლემა მათთვის, არა? ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი სასამართლო კორპუსი არის უკვე დამორჩილებული საერთოდ. მეამბოხე მოსამართლეების ისტორიას ნინო გვენეტაძესთან ერთად კიდევ ორი გმირი ხავს: მერაბ ტურავა და დავით სულაქველიძე. სამივე მოსამართლე 10 წლის წინ სისტემაში არსებულ პრობლემებზე ღია დალაპარაკდა. თამარ ჩიხლაძე საუბრა დღეს ორივე მათგანს და ახლა გაგვახსენებს, როგორ მიდიოდა ბრძოლა სისტემის შიგნით სისტემის დამოუკიდებლობისთვის. თეყოფილი მოსამართლეების თქმით, ეს ბრძოლა 2005 წელს დაიწყო. მერაბ ტურავა ზუსტად ახსოვს საქმე, რომელმაც პირველი უკმაყოფილება გამოიწვია ხელისუფლების მხრიდან. ტურავა იხსენებს, რომ ერთ-ერთი მესაზღვრის საქმის განჩინებაში საუბარი იყო კუდის მაღალჩინოსნების მხრიდან ადამიანის უფლებების სერიოზულ დარღვევებზე. ამ საქმეს მოჰყვა უკმაყოფილება, შემდეგ კი მითითება უკვე სხვა საქმეებზე, სადაც პროკურატურას არასაკმარისი მტკიცებულებები ჰქონდა. ყოფილი მოსამართლე ამბობს, რომ ასეთ შემთხვევაში მისგან გამამტყუნებელ განაჩენს ითხოვდნენ. მას შემდეგ ნინო გვენეტაძემ, დავით სულაქველიძემ და მერაბ ტურავამ ამ პრობლემებზე საუბარი უკვე ხმამაღლა დაიწყეს. ამას მოჰყვა ჯერ მაღალანაზღაურებადი პენსიის შეთავაზება, შემდეგ კი უკვე დისციპლინური დევნა. მოსამართლეები საქმის პოლიტიკურ სარჩულზე და მასში დეპუტატების მონაწილეობაზე საუბრობენ და იხსენებენ ამ თემებს. პროცესზე მათ ბრალდებელ მხარეს, როგორც ნახეთ, დეპუტატი ნიკა გვარამია წარმოადგენდა. დისციპლინარული კომისიის ერთ-ერთი წევრი იყო ასევე დეპუტატი მართველი გუნდიდან ნინო კალანდაძე. მერაბ ტურავა ამბობს, რომ ეს იყო სამართლებრივი აბსურდი, როცა მოსამართლეები ფაქტობრივად კანონმდებლებმა გაასამართლეს. იყო შემთხვევა უპრეცედენტო მთელს მსოფლიოში, არამარტო საქართველოში, როდესაც პარლამენტის ერთ-ერთი წევრი, დეპუტატი, საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელი ნიკა გვარამია იყო ბრალდებელი, ხოლო პარლამენტის მეორე წევრი, ქალბატონი ნინო კალანდაძე იყო ჩვენი საჯული. ეს იყო ინკვიზიციის
უმაღლესი გამოხატულება მიხელ სააკაშვილს, მაშინ სურაბ ადიაშვილმა და სხვებმა უთხრეს, რომ ეს ადამიანები კონტრრევოლუციას ვიწყობენ სასამართლო ხელისუფლებაში. თუ ამ ადამიანებს არ გავათავისუფლებთ სასამართლო ხელისუფლებიდან, მაშინ მთელი სასამართლო სისტემა თავზე დაგვემხობაო. ჩვენ წინამძღვრამდე ის იყო, მაგრამ თავარი ეს არ იყო. თავარი იყო ის, რომ მართაჯულება უნდა ყოფილიყო დამორჩილებული. იყო თვითონ ზემოქმედება, არა მარტო ჩვენზე, არამედ იყო ზემოქმედება თვითონ სადისციპლინო კოლეგიის წევრებზეც. კი, რომელსაც ჩვენი საქმე უნდა განიხილათ. იმედის ეთერში, ღია ეთერში, მაშინ ბატონმა გიგა ბოკერიამ პირდაპირ დავალება მისცა, ბრძანება გასა ფაქტობრივად სადისციპლინო კოლეგიის მიმართ, რომ მიიღოთ ის გადაწყვეტილება, რაც ესე მას საჭიროდ და შესაძლებლად მიაჩნდა ჩვენს მიმართ. ეს იყო დაახლოებით დაემსგავსა მეორე ნიუმბერგის პროცესს დაემსგავსა, რა ასეთი სიტუაცია შეიქმნა. დისციპლინარული კოლეგიის გადაწყვეტილების გასაჩივრება უზენაეს სასამართლოშია შესაძლებელი. ყოფილმა მოსამართლებმა ეს გზაც სცადეს, თუმცა უშედეგოდ. ეს ფაქტი დღეს ნინო კალანდაძისთვის ერთ-ერთი არგუმენტია. ყოფილი დეპუტატისთვის სპეკულაციები ამ თემაზე მიუღებელია, რადგან მისი მონაწილეობით მიღებული გადაწყვეტილება უკვე ორჯერ და ჯერჯერობით უშედეგოდ გასაჩივრდა. უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებაც შემდგომ ხარემ გასაჩივრა სტრასბურგის სასამართლოში, სადაც მიუხედავად იმისა, რომ 10 წელია ეს გადაწყვეტილება გასაჩივრებულია, სტრასბურგის სასამართლომ არ გამოიტანა მხარეებისთვის სასურველი გადაწყვეტილება, ანუ მათი სარჩელი 10 წლის მანძილზე არ იქნა დაკმაყოფილებული. რაც საერთოდ ხსნის ამ საქმის გარშემო, ასე ვთქვათ, ყველანაირი სპეკულაციის საფუძველს. ეს იყო კიდევ ერთხელ ძალიან მტკივნეული გადაწყვეტილება, მაგრამ სუფთა წყლის სამართლიანი გადაწყვეტილება. საქმე ტურავა გვენეტაძე ლალიაშვილი და ისაევი საქართველოს წინააღმდეგ საბოლოო განაჩენს უკვე 2007 წლიდან ელოდება. ყოფილი მოსამართლეები ამბობენ, რომ მოპასუხე მხარე საქმეს ხელოვნურად აჭიანურებდა. სწორედ სტრასბურგიდან ელიან ისინი საბოლოო პასუხს კითხვაზე, ეს იყო სამართლებრივი თუ პოლიტიკური დევნა. ეს იყო თამარ ჩიხლაძე ეგრეთ წოდებული მეამბოხე მოსამართლეების შესახებ. მხოლოდ 76 ხმა სჭირდება ნინო გვენეტაძეს იმისთვის, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მანტია მოირგოს. პრეზიდენტმა უკვე აირჩია, პარლამენტს მოსაფიქრებლად დრო აქვს. თუ კი კანონმდებლები გვენეტაძეს ნდობას გამოუცხადებენ, ის პირველი მოსამართლე 10 წლის განმავლობაში იქნება. საბოლოო შედეგამდე ცალკეული დეპუტატების განწყობა უკვე ცნობილია. ნაციონალური მოძრაობა მხარს არ დაუჭერს. ფრაქცია რესპუბლიკელები ნდობას უცხადებენ. თავისუფალი დემოკრატები და უმრავლესობა ბაში შემავალი სხვა ფრაქციები ჯერ არ ჩამოყალიბებულან. ნათია სონღულაშვილი გაგვაცნობს, რა გზა უნდა გაიაროს ნინო გვენეტაძემ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობამდე. დავით საგანელიძე გიორგი მარგველაშვილის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა. ის ამბობს, რომ მართველი გუნდის არცერთი თხოვნა პრეზიდენტმა არ გაითვალისწინა, რომელზეც მას დღეს დილით ესაუბრა. საგანელიძის შენიშვნებს არ იზიარებს პრეზიდენტი. მის მიერ დასახელებული ყოფილიყო ორი სამი კანდიდატურა მაინც პრეზიდენტის მიერ უარყოფილი იქნა. მე მას შევთავაზე, რომ ეს კანდიდატურა განხილული იქნებოდა კოალიციაში და შესაბამისად მას ექნებოდა ინფორმაცია კოალიციის მოსაზრების თაობაზე. სამწუხაროდ ბატონმა პრეზიდენტმა შეთანხმების ეს ნაწილიც უარყო. მე ნათლად დავეყრდენი იმ კრიტერიუმებს, რომელიც მე მივიღე პოლიტიკური პარტიებისგან და საზოგადოებრივი ჯგუფებისგან. პრეზიდენტთან კონსულტაციები შინაარსი დეპუტატების ნაწილისთვის უცნობი აღმოჩნდა. მარგველაშვილი საგანელიძის შეხვედრები კი კითხვის ნიშნებს ბადებს ზაქარია ქუცნაშვილისთვის. თუ გაწყვეტება პოლიტიკური გავლენისგან თავისუფალი უნდა იყოს, მაშინ ეს მრავალრაუნდიანი კონსულტაციები თვით გაუგებარია. არ ვიცი, იყო თუ არა რაიმე ასეთი შეთანხმება, ამის თავზე ვერაფერს მოგახსენებ. რას იზამს საპარლამენტო უმრავლესობა ამ დროისთვის რთული სათქმელია ყველა მათგანიში და კონსულტაციებს ელოდება. მე პირადად მას და მის პრინციპულობას და პროფესიონალიზმს ვიცნობ, მაგრამ ბუნებრივია ასეთი გადაწყვეტილებების დროს პერსონალური განწყობით ან დამოკიდებულებით საბოლოოდ ვერ მოხდება გადაწყვეტილების მიღება. გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ უმრავლესობის შიგნით. ყოფილი მართველი გუნდის წევრები გადაწყვეტილებას უკვე ხვალმე იღებენ. თავისუფალი დემოკრატები ფრაქციის ფორმატში შეიკრიბებიან. მაშინ ეს არის სრულიად დამსახურებული და სწორი არჩევანი პრეზიდენტის მხრიდან, ხოლო რაც შეეხება ჩვენი ფრაქციის პოზიციას, უბრალოდ საჭიროა, რომ მაინც შევიკრიბოთ და დავილაპარაკოთ. ერთადერთი, ვინც იცის, რომ ხმის მიცემის პულთან მომხრეს დააფიქსირებს, ფრაქცია რესპუბლიკელებია. ყველა საპარლამენტო ფრაქციასთან პარლამენტში ჩვენ ბუნებრივია ვაპირებთ აზარმოთ კონსულტაციები. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან საქმიან ვითარებაში იქნება წარმართული ეს კონსულტაციები.
პრეზიდენტს გადაწყვეტილებას უწუნებს ნაციონალური მოძრაობა ნინო გვენეტაძე უმცირესობის მხარდაჭერას ვერ მოიპოვებს. გვეყოლება მუზეუმის სამართლის თავმჯდომარის კანდიდატი, რომელიც არის პირდაპირ პოლიტიკურად დაკავშირებული, პროფესიონალიზმის ბაზაზე საკმაოდ, ასე ვთქვათ, ბევრი კითხვის ნიშის ქვეშ არსებული და რა გადაწყვეტილებას მიიღოს პარლამენტი, ნუ ამაზე იქნება დამოკიდებული. ამას ჯობდა მე ჩემი საზრისით ზო ზაქარიაშვილი წარმოადგენდა. ნინო გვენეტაძის კანდიდატურის განხილვა პარლამენტში სავარაუდოდ მომავალი კვირიდან დაიწყება. საკომიტეტო მოსმენებისა და ფრაქციებში განხილვის შემდეგ პლენარულ სხდომაზე 76 დეპუტატის ხმა საჭირო. საკითხის ჩავარდნის შემთხვევაში პრეზიდენტი გვენეტაძეს ხელმეორედ ვეღარ წარადგენს. მარგულაშვილმა სხვა კანდიდატურა უნდა შეარჩიოს. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატად ნინო გვენეტაძეს დასახელება სახალხო დამცველის გამო ეხმაურა. უჩან ანუაშვილი იწონებს პრეზიდენტის არჩევანს და ნინო გვენეტაძის პროფესიონალიზმს. გვენეტაძის კანდიდატურა მესამე სექტორმაც შეაფასა, მათ მოსაზრებებს პირდაპირ ეთერში ახლა ვასილ დაბრუნდაშვილი გაგვაცნობს. საღამშვიდობის თია, კარგი მენეჯერი, პრინციპული და პროფესიონალი, ასეთი უნდა იყოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე სახალხო დამცველის პოზიციით. უჩან ანუაშვილი ფიქრობს, რომ ამ კრიტერიუმებს გვენეტაძე აკმაყოფილებს სახალხო დამცველი იმედოვნებს, რომ თუ გვენეტაძე თავმჯდომარე გახდება, მის საქმიანობაზე კითხვები არ გაჩნდება. იმედი მაქვს, რომ რეალურად ის შეასრულებს დიდ როლს იმისთვის, რომ მართსაჯულების რეფორმა დასრულდეს და არავის არ დარჩეს კითხვები მართსაჯულების დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. იყო საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა, როდესაც ისინი მოითხოვდნენ მის საკითხის შესწავლას, იმიტომ რომ რეალურად ის განთავისუფლებული იყო უკანონოდ და ასეთი არაერთი ანგარიში იყო წლების განმავლობაში გამოქვეყნებული. არასამთავრობო სექტორისთვის მნიშვნელოვანია უზენაესი სასამართლოს მომავალი თავმჯდომარე პოლიტიკური ზეგავლენისგან იყოს დაცული, ჰქონდეს გამოცდილება და გააგრძელოს ის რეფორმები, რომელიც სასამართლოს დამოუკიდებლობის კუთხით არსებობს. ახალგაზრდა იურისტები აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია ლიდერი იყოს პრინციპული. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, როგორც სასამართლო ხელისუფლების მესვეური, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გაგრძელდეს და ბოლომდე იქნას მიყვანილი რეფორმები, რომლებიც მიმდინარეობს სასამართლოს დამოუკიდებლობის უზრუნველყოფისთვის. ლიდერი თავისი მაგალითით ძალიან დიდ გავლენას ახდენს ხოლმე, ეს შეიძლება იყოს წმინდა ფსიქოლოგიური გავლენა, მაგრამ ძალიან დიდ გავლენას ახდენს ხოლმე სისტემაში დასაქმებულ ადამიანებზე. ჩვენ ახლა გვჭირდება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, რომელიც იქნება დაცული პოლიტიკური გავლენებისგან, იქნება მიუკერძოებელი, სამართლიანი, ასევე იქნება მართსაჯულების სისტემაში მოღვაწეობის ხანგრძლივი გამოცდილება. ასე რომ, მოირგებს თუ არა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მანდატს ნინო გვენეტაძე, ეს რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი.